აი აღარ ვიცი რა არის ჩემი სათქმელი. ყოველ დღე, ყოველ წუთს აი ესეთი სიტყვებით როცა გამოდის ადამიანი და მოუწოდებს ხელისუფლებას, ამ თვითმარქვია ხელისუფლებას, ყველაზე მეტად მაშინ მტკივა შიგნიდან. აი მაშინ. მე არ ვტირი ვარ, მაგრამ მტირი ვარ მაშინ, როცა მესმის ესეთი სიტყვები. არ ვიცი რა უნდა ვთქვა, როცა ეს თვითმარქვია ხელისუფლება თვითონ ვირთხებივით არიან შემძურალი, არ ვიცი სახლებში, არ ვიცი ამ მთავრობის სახლებში გარეთ ვერ გამოდიან, ეშინიათ. ამაზე მეტი რა უნდა გააკეთოს ადამიანმა. ეშინიათ ჩვენი, ზუსტად ჩვენი ეშინოთ ეს ქალების, გამწარებული დედების. მე არ გავჩერდები კი არა, ხანდახან სურვილი მაქვს, რომ მართლა აი რა გავაკეთო აღარ ვიცი რა. რისთვის შვილები, რომლებიც ჩვენ გავზარდეთ. ყველანაირი, აი არ ვიცი, ხანდახან გაჭირვებაში, უსახლკაროდ, სიცივეში, არ გქონია შუქი, არ გქონია წყალი, არ გქონია გაზი, არ გქონია სარიცხის მანქანები და მოვიყვანეთ დღემდე ძალიან კარგი შვილები. ყველა თითოეული პატიმარი შვილი არის ესეთი. და ამათ გაზულუქებულ შვილებს, გაზულუქებულს არ ვიცი ქუჩაში თუ დადიან საერთოდ და ვინ ცნობს მაგათ ბავშვებს, აჭმევენ ჩვენგან შეტანილ ბიუჯეტში შეტანილ ფულს და თან კიდევ ვპარავენ ამ ფულებს. არავითარ შემთხვევაში არ ვაპატიებთ არაფერს, არავითარ შემთხვევაში.